თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია შორენა შავერდაშვილი, ქალბატონო შორენა, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. WikiLeaks-ის მასალებზე დაყრდნობით დღეს რუსკი რეპორტერმა გამოაქვეყნა ამერიკის ელჩის ჯონ ბასის საკმაოდ დიდი გზავნილი, სადაც ძალიან ბევრ საკითხზეა საუბარი და მათ შორის მედია გარემოზე საქართველოში. პირველ რიგში მინდა დაგისვათ შემდეგი შეკითხვა. რამდენად არის სანდოწყარო რუსკი რეპორტერი, რადგან ჩვენი ინფორმაციით WikiLeaks-მა 5 გამოცემას გაუგზავნა მასალები, მათ შორის არიან New York Times-ი, Guardian-ი, El País-ი, მაგრამ რუსკი რეპორტერი ამ ჩამონათვალში არ არის. ხო, ეს არის ყო იმ პირველ მედია საშუალებებს შორის, რომელსაც ჰქონდათ ექსკლუზივი ამ მასალებზე. თუმცა ჩვენ გქონდა წერდით რუსკი რეპორტერზე, არ ვიცით ეს არის ეს რუსული საიტი, სადაც უცებ გაჩნდა ძალიან ბევრი ინფორმაცია. მე ეს ინფორმაციას თქვათ ნაწილობრივ დარჩა, თუმცა გაქრა, მაგრამ ვიღაცებმა მოასწრეს ამის ჩამოტვირთვა. ამიტომ არ ვიცით რამდენად ასე თქვათ სანდოწყაროა ნამდვილად. სწორედ ამაზე წერდა ამ კვირის ლიბერალიც. არა ვარ თამაში დარწმუნებული და ძალიან რთულია ამის გადამოწმება. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ისინიც აბსოლუტურად იკვებებოდნენ WikiLeaks-ის მასალებით, ხო? ანუ რაც იდება WikiLeaks-ზე, ხო? რაღაცნაირად იმას დებდნენ, ან შეიძლება ცოტა ხნით ადრე იღებენ იმ ინფორმაციას, რაც ასე ვთქვათ. თუმცა ჩემთვის ძალიან საგულისხმოა ერთი რამ. ანუ ბევრ საუბრობ WikiLeaks-ის გარშემო, ხშირ შემთხვევაში დაუშვათ ამერიკული მხარე არც აკეთებს კომენტარისგან თავს იკავებს, მაგრამ არავინ არ ამბობს, რომ ეს არის ფალსიფიკაცია, ეს არის ტყუილი. WikiLeaks-ზე გამოფენილი მასალები, ხო არა? თუნდაც რუსკი რეპორტერის დღეს გამოქვეყნებული წერილი. არავინ ცხადია. აი ეს რას ნიშნავს თქვენი აზრით? ანუ ეჭქვეშაც არ დგება რეალურობა ამ დოკუმენტების? მე მგონი ზუსტადაც რომ ინფორმაციის რეალურობაზე და სანდოობას არავინ აყენებს ეჭქვეშ. მე მგონი სწორედაც ამიტომ არის ეს ძალიან ისეთი ამიტომაც გახდა ასეთი რეზონანსული თემა და ამიტომ არის ესეთი მრავალმხრივი შეფასებებიც, ხო? და მართლაც რაღაცნაირად ასეთი მასშტაბის, ასე ვთქვათ, ამხელა ინფორმაციის გარჟონვა, ასე ვთქვათ, ხო? ეს დახურული ინფორმაციის გარჟონვა, მე მგონი პირველად ხდება, ანუ უპრეცედენტო შემთხვევაა, მაგრამ ჩვენ არ გვახსოვს ნამდვილად. ჩვენ ხო, ეს ამხელა მოცულობის მასალის, ასე ვთქვათ, გამოსვლა საჯარო სივრცეში ვერ გაიხსენებს, ხო, ვერავინ. ამიტომ მე მგონი სწორედაც რომ ინფორმაციის აუთენტურობაზე თუ სინამდვილეზე მე მგონი ყველაზე ნაკლებს დაობენ ანუ სავსებით რეალობასთან სავსებით ახლოს არის ეს ინფორმაცია. რაც შეეხება ამას მოწმობს სხვა შორის ამერიკის ადმინისტრაციის რეაქციები. დიახ, ასევე დღეს საქართველოში ამერიკის საელჩოსი, რომელსაც არ უარუყია, რომ ეს წერილი არის რეალური. ისიც რა ზოგადად საელჩოები და ასე ვთქვათ ოფიციალური საელჩოები არ აკეთებენ ოფიციალურ განცხადებებს ჯერჯერობით ამის თაობაზე, ხო? ჩვენ ვცდილობთ ძალიან მოვიპოვოთ ჯონ ბასთან ინტერვიუ, მაგრამ ჯერჯერობით პასუხი არ დადებითი და არც უარყოფითი არ მიგვიღია. იმედი გვაქვს, რომ მისგან პასუხს დადებითს მივიღებ. რუსკი რეპორტერის მიხედვით ამერიკის ელჩი საქართველოში წერს, რომ ქართული მასობრივი ინფორმაციის საშუალებები პოლარიზებულ პროსახელისუფლებო და ოპოზიციურ პოლიტიკურ მოსაზრებებს ასახავს. მოსახლეობის უმრავლესობისათვის ინფორმაციის მთავარი წყარო საერთო ნაციონალური სატელევიზიო არხებია. სატელევიზიო ინფორმაციის შინაარსი შეზღუდულია, რის გამოც მოქალაქეთა დიდ ნაწილს მიმდინარე პრობლემებსა და კონფლიქტებზე არასრული ინფორმაცია აქვს. თუ ეთანხმებით ბასს? ხო, ეს მე მგონი ძალიან ისეთი განცხადებაა, რომელსაც ყველანი საუბრობთ, ამაზე არაერთხელ ყოფილა საჯარო სივრცეშიც, ხო, საუბარი. მე მგონი ეს არის ის შეფასება, რომელსაც ალბათ საჯარო განცხადება რო გაეკეთებინა უფრო დიპლომატიურად გააკეთებდა და ესეთი ცალსახა არ იქნებოდა და ესეთი გულწრფელი. თუმცა სწორედ იმიტომ რომ ეს იყო შიდა მიმოწერა, ხო, ეს იყო ინფორმირება ამერიკის ადმინისტრაციის წარმომადგენლებს ხადია რომ რა თქმა უნდა თავისთავად ხადია რომ ის უნდა ყოფილიყო გულწრფელი. ანუ ეს აბსოლუტურად ლოგიკურია რომ ასე იქნებოდა და ეს შეფასებები ეს არის დიპლომატის მიერ დიპლომატისთვის მიწერილი წერილი. რა თქმა უნდა, ოღონდ ეს არის შიდა მიმოწერა, ხო, ეს არის საჯარო განცხადება. ანუ საჯარო სივრცეში რომ გაკეთებულიყო ეს განცხადება, იქნებოდა უფრო დიპლომატიური და უფრო მეტად მოზომილი და არა ესეთი ცალსახა და ზუსტი შეფასება, მაგრამ მე მგონი ახალი ამ შეფასებაში თავისთავად არაფერია, ხო, ამაზე მე მგონი. ახალი ალბათ არ არის, ახალი არის ის, რომ ბასი ამის შესახებ საუბრობს. რა თქმა უნდა, თავისთავად ხადია და ეს აძლევს ძენს ამას კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას თავისთავად. რაც შეეხება თვითონ მოსაზრებას ბასის ამ შემთხვევაში და საზოგადოებაშიც დამკვიდრებულს, იმის შესახებ, რომ მედია არის პოლარიზებული. რითია ეს თქვენი აზრით გამოწვეული? როგორც მოსაზრება, ასევე თავისთავად პოლარიზაციაც. იცით როგორი რამე? პირველში თუ ეთანხმებით ამას. იცით როგორი რამე? მოდით ესეთი რამე ვთქვათ, ზოგადად საზოგადოებაა ძალიან პოლარიზებული. და ფაქტობრივად დაყოფილი ვართ ბანაკებად, ეს არა მარტო მედიას ეხება, ორი პოლუსია მე მგონი რეალურად, თუმცა არსებობს რაღაცა ძალიან პატარა სივრცე, რომელიც არის მიღმა ამ პოლუსების, ან ყოველ შემთხვევაში თავისი
იდენტიფიცირებას არ აკეთებს არც ერთ ბანაკთან, გულისხმობ მცირეს იმ თვალსაზრისით, რომ არ არის ეს წარმოდგენილი საჯარო სივრცეში, თორე ყველაზე დიდია სწორედაც რომ ის სეგმენტი, რომელიც უკვე ვეღარც ერთ ბანაკთან, ხო, რაღაცა პოლისის ვერც ერთ მხარესთან ვერ ახდენს იდენტიფიცირებას. გულისხმობთ ალბათ საზოგადოების ლიბერალურ ნაწილს, რომელიც პრინციპში არც ერთ რადიკალურ მიმართულებას არ ემხრობა? იცით რა, არა მარტო ლიბერალურს, მოდი ნუ დავყობთ საზოგადოებას რაღაცა კატეგორია, ამ ასეთ ტიპის კატეგორიებას, ვთქვათ ესეთი რამე, რომ ადრე იყო თქვათ უფრო მკვეთრად გამიჯნული ეს ბანაკები, ხო და რაღაცნაირად უფრო მეტი მიმდევარი ყავდა თითოეულ ბანაკს, ხო? იყვნენ ასე მკვეთრად ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები და მკვეთრად პროსახელისუფლებო ადამიანები. მე მგონი ეს ესე ვთქვათ სიმკვეთრე ნელ-ნელა იშლება. უბრალოდ ამის თქმა მინდოდა. მაგრამ არსებობს ძალიან დიდი სეგმენტი, რომელიც მცირედ არის უბრალოდ საჯარო სივრცეში ასახული, მაგრამ არის ძალიან დიდი სეგმენტი ადამიანებისა, რომლებიც ამ შავ-თეთრ სწორხაზოვან, ამ ორპოლუსიან სისტემაში არ ჯდებიან და აბსოლუტურად ამ პოლიტიკის, ასე ვთქვათ, მიღმა აფასებენ რაღაცა მოვლენებს. ეს კარგია, რომ ამ ფაზაში რაღაცნაირად ნელ-ნელა გადავდივართ და იმედია, რომ ეს მედიაშიც უფრო მეტად აისახება. ზოგადად ეს შეფასება მედიის პოლარიზების, ხო? აქვს ნაწილობრივ საფუძველი, ადრე უფრო მეტად ჰქონდა ამის საფუძველი, ვიდრე ახლა, თუმცა ახლაც აქვს ამის საფუძველი, იმიტომ რომ იმის გამო, რომ ძირითადად ნაციონალური არხები არიან პროსახელისუფლებო, ну რაღაც გამონაკლისების გარდა ცხადია. ნაციონალურ არხებში არის თქვენი აზრით გამონაკლისი? ნაციონალურ არხებში შეიძლება იყოს კონკრეტული გადაცემები, რომლებიც თქვათ რაღაცნაირად არ არიან მკვეთრი, არ აქვს მკვეთრი პოზიციონირება, ხო? პროპაგანდისტული, ასე ვთქვათ. იქ არის არაპოლიტიკური გადაცემებიც, საერთოდ დიდი ნაწილი. რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ეხლა ზოგად სურათს ეს არ ცვლის. და შესაბამისად კავკასია და მაესტრო ყოველთვის აღიქმებოდა როგორც უფრო მეტად თუ საიდმე იხრება უფრო მეტად მკვეთრი, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ არხებად მოიხსენიებდნენ ხოლმე. რამდენად ეს არის ობიექტური შეფასება? აი ეს შეფასება მედიის პირველ რიგში ვის ინტერესშია თქვენი აზრით? იცით რა, ეს შეფასებები უფრო მეტი საფუძველი ქონდა ამ შეფასებებს რამდენიმე წლის წინ, მე თუ მკითხავთ. ეხლა მე მგონია, რომ კავკასია და მაესტრო უფრო მეტად ცდილობენ, რომ სწორედაც რომ და ეს შუა, ასე ვთქვათ, აი ამ შუა სეგმენტისთვის გახსნე მოიცვან და ამ შუა სეგმენტისთვის გახსნე საინტერესო ეს თავი. მაგრამ თვითონ პოლარიზება. დიახ. თქვენი აზრით ხომ არ არის ხელისუფლების მიერ ასე ვთქვათ თავს მოხვეული? იცით რა, შეიძლება, მაგრამ მე მგონია რომ ეს ობიექტურად ასე ხდება, სამწუხაროდ. იცით როგორია, არის ძალიან პატარა საზოგადოება ვართ, ხო და ყველა რაღაცებს უწევთ ანგარიშს. ის ადამიანები, რომლებიც გაბრაზებულები არიან, ხო, ამ ხელისუფლებაზე, ზოგი ობიექტურად, ზოგიც ასე ვთქვათ, სუბიექტური ფაქტორების გამო, ავტომატურად თავს მიაკუთვნებს, ასე ვთქვათ, აი ამ მეორე სეგმენტს. ამიტომ ეს მე მგონი სრულად ბუნებრივად ლაგდება ეს შკალა. მაგრამ ძალიან დიდი ძალისხმევა უჯდება მე მგონი მედიაში მომუშავე ადამიანებს. მე ვიცი საკუთარ თავზე მაქვს ეს გამოცდილი, როდესაც ყოველთვის არის წნეხი, რომ თავი მიაკუთვნო ან ერთ ან მეორე ბანაკს, ან აკეთო ან ერთი ბანაკის, ან მეორე ბანაკის ასე ვთქვათ ლოიალური თუ რაღაცნაირად კეთილგანწყობილი მედია პროდუქტი. და ძალიან რთულია მართლაც აი ამ ასე ვთქვათ, აი პოლარიზებულ სივრცეში არსებობა და სწორედაც რომ აი ყოველთვის ასე ვთქვათ, რაღაც მიღმა ყოფნა. კიდევ ერთი ციტატა. იმიტომ რომ მედია როგორც წესი პირდაპირ აირეკლავს ხოლმე რაღაცნაირად პოლიტიკურ მიმდინარე პროცესებს და აი დიდი ძალისხმევაა საჭირო რომ რაღაცნაირად გაემიჯნო ამ პროცესებს და შენი საქმე აკეთო. კიდევ ერთი ციტატა ამერიკის ელჩის წერილიდან. მედია ბაზარი ძალიან პატარაა და მუდმივად ფინანსური პრობლემები აქვს. ჟურნალისტებს ძალიან ცოტას უხდიან და მათ თვითცენზურისკენ აქვთ მიდრეკილება. როგორ ფიქრობთ პირველ რიგში ვიდრე შევაფასებთ ზოგადად ამ ნათქვამს ნაციონალურ არხებზე დღეს ჟურნალისტების პრობლემა რა არის თვითცენზურა თუ ზეწოლა პოლიტიკური? საშინლად არ მიყვარს, როდესაც ჟურნალისტებთან მიმართებაში იყენებენ ხოლმე ამ სიტყვას თვითცენზურას, იმიტომ რომ თითქოს პასუხისმგებლობა მთლიანად გადადის ჟურნალისტებზე. მე მგონი ძალიან უსამართლოა ამის თქმა. თვითცენზურა არის ცენზურის პროდუქტი. როდესაც ჟურნალისტები მუშაობენ გარემოში, სადაც მათ თავისუფლად ვერ ახორციელებენ თავის ფუნქციებს და თავისუფალი რეპორტინგი და ჟურნალისტიკას კი არ აკეთებენ იმას, რასაც
რა დავალებებსაც მათ აძლევენ. ანუ ზეწოლა ამ თავად. რა თქმა უნდა, ცენზურა, ზოგადად ცენზურა ქნის ამ კლიმატს. მან იცის, რომ სხვანაირად რომ მოიქცეს, დაკარგავს სამსახურს და შესაბამისად ის ადეკვატური ხდება იმ გარემოსი, ხო, იმისათვის რომ შეინარჩუნოს, იცის რა სივრცეში მუშაობს, იცის მასთან დაკავშირებით რა მოლოდინები არსებობს, თუ არ იცის მიახვედრებენ, ხო, ეს ძალიან ისეთი ცალსახაა უკვე ეს კომუნიკაცია და შესაბამისად ის იქცევა თავის გარემოს, ესეთ თავის გარემოს ადეკვატურად. ეს არის ცენზურა, ეს არის ცენზურის შედეგი. თვით ცენზურა ზოგადად მე მგონია რომ არასწორი ტერმინია რომელსაც არსებობს ესეთი ცნება თქვენი აზრით რეალობაში არ აქვს ჟურნალისტებს თვით ცენზურა რაღაც შემთხვევებში მაინც ეს ტერმინი უფრო მეტად დამკვიდრდა სხვა შორის ვარდების რევოლუციის შემდეგ ცენზურიდან გამომდინარე ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ისინი იქცევიან თავისი გარემოს, იციან რა სივრცეში არიან, თქვათ მე მუშაობ რუსთავიორში და მე ვიცი აქ რა თამაშის წესებია. ხო, ვიცი რა ანუ ცენზურა გადადის ავტომატურ რეჟიმში. ავტომატურ რეჟიმში გადადის, მაგრამ არა მარტო ავტომატურში, დარწმუნებული ვარ მათ პროდიუსერებთან და რედაქტორებთან, რომელსაც ყოველდღიური ურთიერთობა აქვს და ყოველწუთიერი, ხო? უკვე დარწმუნებული რამდენიმე კვირაში ნებისმიერი ახალმისული ჟურნალისტი ხვდება ამ გარემოში მისგან რას ელიან და რას მოითხოვენ და შესაბამისად ყალიბდება მისი მუშაობის ჩარჩოც წესიც და ყველაფერი. შესაბამისად ეს გარემო რომელიც თავისთავად ესეთია, ხო, არათავისუფალი გარემოა და სადაც აბსოლუტურად არ არის დაცული სარედაქციო დამოუკიდებლობის ელემენტარული პრინციპები, თავისთავად ცხადია, რომ აქ მე გინდა თვითცენზურა და არ ქვია, გინდა უფრო საინტერესო სიტყვა მოვიფიქროთ, ხო, ეს არის ცენზურის შედეგი და არათავისუფალი გარემოს შედეგი. რაც შეეხება ელჩის მიერ შეფასებულ ქართულ მედია ბაზარს, რომელიც მისი შეფასებით არის პატარა და აქვს მუდმივად ფინანსური პრობლემები. თქვენი აზრით თუ არსებობს ამ სიტუაციიდან გამოსავალი? ფინანსური პრობლემებიდან გამოსავალი? ფინანსური პრობლემებს ალბათ სწორედ სიმცირე იწვევს სარეკლამო ბაზრის თავისთავად. არა მხოლოდ სიმცირე სარეკლამო ბაზრის, რამდენიმე ასევე ალბათ ის რომ კონკურენტული არ არის. ხო, კონკურენტული არ არის იმის გამო, რომ ის მოთამაშეები, რომლებიც არიან მედიაში, ანუ ის ჯგუფები, მოდი ასე ვთქვათ, ბიზნეს ჯგუფები, რომლებიც არიან მედიაში, არიან იდენტური. იგივე ჯგუფები არიან სარეკლამო ბაზარზეც, ხო? ანუ ყველაზე დიდი სარეკლამო კომპანიების, გარე რეკლამის კომპანიები, ვიცით, ერთი ესეთი კომპანია არსებობს, ხო? Outdoor-ი, რომელიც არის მონოპოლისტი და ყველაფერს თვითონ ათავსებს, მთელი გარე რეკლამა, ასე ვთქვათ, მოდის ამ კომპანიაზე. ვიცით, ეს მონოპოლისტური სქემები, რომელიც არსებობს რეალურად, არის ერთი მფლობელობა, ძალიან ხშირად ერთი ბიზნეს ჯგუფი ფლობს როგორც მედია საშუალებას, ისე ვთქვათ, სარეკლამო სააგენტოს.